ეგრეთებს შანსი ეძლევა რომ გამოსწორდეს. ეს ერთი მხრივ კარგია. Da, მე paradoxalul rames getquit mosakhleobastam khonda shekhvedra da ertmak shvili mqavs romelits narkotikul nukterebis momkhmarebelia da ertkhel iqnen gamsulelebi romeltats taventi problemebi tsarmoachines meris tsinashe es aris konkretulat infrastrukturis ganitareba skolebshi da marto es ara kidevs svatsvo programuli da finansebebi programis mikhedut gamovlena sauketso pedagogis gamovlena sauketso mosstavlis da mati tsakhaliseba da dajildoeba chveni shekrebis mizezits sored es ari რომ იდეები რომლებიც არსებობს და რომელსაც არ ან ვერ დაფარავს კულტურის სამინისტრო რაც ამოუსებელია ამოიფსოს ერთი მინუსი რაც შეიძლება გამოყო მაგრამ ეს შეიძლება პერსონალურ დონეზეც იყოს მინუსი ადგილობრივი თვითმართველობები გაუცხოვდნენ სკოლისა და პედაგოგებისაგან იმიტომ რომ ნებისმიერი თქვენთაგანისთვის გამგებელი იქნება და მე არის დამატებითი საშუალება სკოლისთვის რაღაცა გააკეთდეს. პედაგოგების ხელფასი 2008 წლის განმავლობაში ორჯერ გაიზარდა, ორ ეტაპად გაიზარდა უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ენერგეტიკული ანუ გათბობის ვაუჩერი გვინდა თვითონ პედაგოგს გადავცეთ. ჩვენ გაიზისთვის გეგმავთ 10000 ლარის ოდენობის, ესე ვთქვათ, თანხის გადაცემას სკოლებისთვის. მე მოვდიოდი ყრილობაზე, მეგონა იქნებოდა საუბარი სკოლის პრობლემებზე. მე არ მეგონა რომ ეს იქნებოდა საარჩევნო კამპანია, ან მერისთვის თავის მოწონება, ან მადლობის თქმა. ბევრი შეათ ძირითადად სკოლას ადადებს. ეს არის აი ეს ნიშნები, რომელიც რაც იყო რეფორმით მოწოდებული ეს ნიშნები. ეს იყო ფანტასტიკური მომენტი, იმიტომ რომ ჩვენ გვეძლეოდა საშუალება მასწავლებლებს, მეგვეცა ბავშვის განმავითარებელი შეფასება. წარმოუდგინეთ ბატონ მერს ჩვენი წინადადებები. ფიქრობთ რომ ამ წინადადებების გათვალისწინება მოხდება, იმიტომ რომ მერმა უკვე განაცხადა რომ ეთანხმება ამ წინადადებებს. მნიშვნელოვანია რომ შეიქმნას სადედაქალაქო პროგრამა განათლების განვითარების, სკოლების განვითარების. მნიშვნელოვანია რომ შეიქმნას საზოგადოებრივი საბჭო